სახელითა მამისაითა და ძისაითა და წმიდისა სულისაითა. ხვალიდან იწყება დიდმარხვა. და ჩვენ ეს ბოლო კვირეებია ვემზადებით დიდმარხვისათვის და საერთოდ ვემზადებით, რა თქმა უნდა, აღდგომისათვის. დღევანდელი დღე, ისე როგორც წინა კვირის დღეები იყო განსაკუთრებული, იყო რა განსაკუთრებული წინა კვირის დღეები, დღევანდელი დღეც არის განსაკუთრებული სწორედ ამ კუთხით. თუ როგორ მოვემზადოთ მარხვისათვის, როგორ მოვემზადოთ იმისათვის, რომ მეტად მივუახლოვდეთ, განვიცადოთ უფლის ტკივილები, რომელიც ამ 40 დღის მერე დაიწყება ამ ტკივილების მოხსენება ბოლოს ნებიშვიდეულში და ბოლოს როგორ შევხვდეთ აღდგომას, ბოლოს როგორ შევხვდეთ სულიწმიდის გარდამოსვლას და ეკლესიის დაარსებას. და შეიძლება ითქვას, რომ აი ამ დიდმარხვის ციკლში თავისი მოსამზადებელი პერიოდებიანა და თავის შემდგომი სადღესასწაულო პერიოდით არის შეიძლება ასე ითქვას მთელი ქრისტიანობის სული და გული. და თუ ადამიანი გულმოდგინედ ეცდება, რომ აი მსახურებებს დაესწროს, არ გამოტოვოს, ჩაუღმავდეს, განიცადოს, თანამონაწილე გახდეს, იგი ძალიან ბევრ რამეს გაიგებს სულიერ ცხოვრებაში. და მე გეტყვით, რომ ეს თემები ამოუწურავია. ჩემი მღვდლობის დასაწყისში, როდესაც უფალი რაღაცას რომ გაჩვენებს და გაგიხარდება და შემდეგ ამას აღმოსთქვა, მე მიფიქრია ხოლმე, რომ აი ითქვა ეხლა ეს გასაგებია უკვე, თქვა და რაღა უნდა ითქვას ახალი, მაგრამ ხდებოდა ჩემთვის სასწაული ყოველ ახალ პერიოდში, როცა დგებოდა ეს პერიოდი ყოველ წელს, უფალი კვლავ და კვლავ უფრო მეტი სიღრმით და სიახლით წარმოაჩენდა ქრისტიანული ცხოვრების არსს, სწორედ აი ამ დღეების მეშვეობით, სანამ ბოლოს არ მივხვდი, რომ ამ ყოველივეს დასასრული არ აქვს აი ამ სიღრმეს და აი ამ გამოცდილებასაც, რომელსაც ამ სიღრმეში ჩავყავართ. თუმცა არსი ყოველთვის ჩვენ საუბარში ერთ და იგივე იყო. მართლმადიდებლური სწავლება და ის სწავლება, რომელიც ჩვენ მყუდრო ნავსაყუდელში, რომელიც აი ესე იწოდება ერთ-ერთ საიდუმლო ლოცვაში, მყუდრო ნავსაყუდელი ღმრთის ნების. ანუ როდესაც შენი დაცემული ნება უკვე დაწყნარდება, დამშვიდდება და აღარ ეწინააღმდეგება საღვთო ნებას, ანუ აღარ ეწინააღმდეგება შენსავე ცხონებას, ანუ აღარ ეწინააღმდეგება შენსავე ბედნიერებას და აქედან გამომდინარე იმ მყუდრო ნავსაყუდელში ხარ მართლაც, რასაც ღმერთთან მყოფობა ქვია. და აი ჩვენ დღეს ვიხსენებთ ადამის განდევნას. ადამის განდევნას და უნდა ითქვას, რომ ადამთან ერთად განდევნილია თითოეული ჩვენთაგანი სასუფევლიდან, იმიტომ რომ თითოეული ჩვენთაგანი ვიყავით ადამში. აი როგორც დიდი ვაშლის ხე წარმოედგინეთ და თქვათ სადღაც კენწეროში ლამაზი ვაშლი, ამ ვაშლს რომ მოწყვეთ, თქვენ იცით, რომ აი ეს კურკა, პატარა კურკა, რომელიც იყო ჩავარდნილი მიწაში, საიდანაც ეს ამხელა ხე ამოვიდა, ამხელა მსხმოიარე ხე, აი ეს ვაშლი იყო იმ კურკაში. არსობრივად ეს არის აი ამ კურკის გაგრძელება. ხო ხდებით ესია. აი ესევია, თითოეული ჩვენთაგანი არის ადამის გაგრძელება. ჩვენ ყველანი ვიყავით ადამში, როგორც აი ეს ვაშლი იყო იმ კურკაში, რომლიდანაც ეს ხე ამოვიდა და ეს ვაშლი გამოიღო. ჩვენ ყველანი ვიყავით ადამში, ამიტომ შეიძლება ასე ითქვას, რომ ჩვენ ადამთან ერთად გამოვიდევნეთ. ჩვენი ბუნება და ადამიანის ბუნება იდენტურია. განსხვავება ჩვენ შორის არა. ეს იგივეა, რომ ეს იმავეს ნიშნავს, რომ ჩვენი ბუნებაც იდენტურია. ჩვენ არ გამსხვავდებით ბუნებით ერთმანეთისაგან. და ეს ჩვენი უნიკალურობა მდგომარეობს არა ბუნებაში, არამედ ჩვენს პიროვნებაში. ეგ სხვა თემაა. ხოლო ჩვენ ბუნებითა ჩვენ ერთ და იგივე ვართ. და ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ადამთან ერთად ჩვენ გამოვიდევნეთ სასუფევლიდან. არის რა თქმა უნდა ეს ცოტა ისეთი ადამიანური პედაგოგიური მოსაზრებით თქვა და ჩვენთვის გასაგებ ენაზეა, თორე სინამდვილეში როგორც ღვთისმეტყველები ამბობენ, ღმერთმა დატოვა ადამი. აი ის გარემო, რასაც 64 ერქვა, აი ის დატოვა ღმერთმა და ფაქტურად მივიღეთ ის, რაც მივიღეთ დღევანდელი დედამიწის სახით.
და ჩვენთვის მნიშვნელოვანია ეს დღე, იმიტომ რომ ამასაც ჩვენ ყოველთვის ვამბობთ ხოლმე, რომ თუ ჩვენ და რაც უფრო მეტად გავიგებთ, თუ რატომ გამოიდევნა ადამი და რა დაემართა ადამიანს განდევნის შემდეგ, ბუნებრივია და ლოგიკურია ჩვენ მეტად მივხვდებით რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის რომ უკან დავბრუნდეთ. თითოეული ჩვენთაგანი აქ არის იმიტომ, აი ხა თითოეული თქვენთაგანი დღეს გაიღვიძეთ, ზოგს ეძინებოდა, ზოგს არ ეძინებოდა, ზოგი კაი ხასიათზე იყო, ზოგი ცუდ ხასიათზე იყო, ზოგს გონება ებნეოდა, ზოგი გუმხურვალად იყო ჩართული მსახურებაში, თუმცა ჩვენ ვცდილობთ რომ თითოეული თქვენთაგანი აი ეს სადღაც კუნჭულებში, სკამებზე რო ზიან ხოლმე და ხანდახან ეძინებათ, ისინიც კი რომ ბოლომდე იყვნენ ჩართულნი ღვთისმსახურებაში. თუ ზოგი ეზოში დგას და ეზარებაში ამოსვლა, იმიტომ რომ გარეთ უფრო კარგია, გრილა და კომფორტია. და ასე რომ თითოეული თქვენთაგანი ჩვენ გვინდა რომ ჩართული იყოს სამსახურებაში და თითოეული თქვენთაგანი დღეს აცნობიერებთ ამას თუ არ აცნობიერებთ, მოხოდით იმიტომ რომ დაბრუნდეთ სამოთხეში, დაბრუნდეთ მამისეულ სახლში, ვითარცა უძღებნი შვილი, დაბრუნდეთ სამშობლოში. ჩვენი სამშობლო არის იქ. ეს არის ქრისტიანული სარწმუნოება. ჩვენცა ვამბობთ რომ გვწამს, ჩვენი რწმენა ამას ნიშნავს, ჩვენ დავბრუნდეთ ჩვენ სამშობლოში და ყველაფერს ვაკეთებთ, უпростоრად ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენი დავბრუნდეთ. რადგან ჩვენი მიზანი, ამ ცხოვრების ჩვენ სხვა მიზანი არ აქვს. ყველაფერი დანარჩენი არის პატარა მიზნუკები, ეს სულ პატარა, რომელსაც არანაირი პრინციპული მნიშვნელობა ჩვენი მარადიული ხვედრისათვის არ აქვს. არანაირი პრინციპული მნიშვნელობა. დიდარი ხარ, ღარიბი ხარ, ავადმყოფი ხარ, ჯამთელი ხარ, დიდხანს სიცოცხლებ, ცოტახანს სიცოცხლებ, ქალი ხარ, კაცი ხარ, აი სრული თავის თანასწორობა სწორედ ამ შემთხვევაში და აქ არის. არანაირი მნიშვნელობა არაფერს არ აქვს. თავარი არის, კი, რაღაცეთ პატარა, თავარი არის სწორედ აი ეს, რომ ჩვენ გავაცნობიეროთ, რომ უნდა დავბრუნდეთ. და დღევანდელი დღე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კიდევ ერთხელ არის ეკლესიის მადლმოსილის ორგანიზმის მიერ ჩვენთვის შეხსენება, რომ უნდა დავბრუნდეთ და სწავლება, როგორ უნდა დავბრუნდეთ. ყოველი ქადაგება აი ამ დღეს ამ თემაზე ნებისმიერი სასულიერო პირისა, ნებისმიერ ეპოქაში სწორედ ამას ეძღვნება, როგორ დავბრუნდეთ სასუფეველში. განდევნის მიზეზები. განდევნის მიზეზებზე ძალიან ბევრი, ანუ ღმერთის განშორების აი ამის მიზეზები. ძალიან ბევრი გვისაუბრია, მოკლედ ესია, ყველამ ვიცით ეს, რომ ეს არის ადამიანთან გულისხმობ ევასაც და ადამიანში გულისხმობ თითოეულ ჩვენთაგანსაც, იმიტომ რომ ევაც სწორედ ადამიანიდან ამოიზარდა. ადამიანის თავისუფალი არჩევანი. ის ცდუნდა, არ ცდუნდა, შეეშალა, არ შეეშალა, ეს ერთი მხარეა. ყველაფერი იყო მანამდე. ანუ ის რა თქმა უნდა ცდუნდა, რა თქმა უნდა შეეშალა, რა თქმა უნდა ვერ მიხვდა და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ყველაფერი იყო იმ წერტილამდე, როცა მოხდა განდგომილება. მანამდე ეს ყველაფერი გასაგები იყო, ასახსნელი იყო პრინციპში საპატიებელიც იყო იმ გაგებით, რომ შესაძლებელი იყო კვლავ დაბრუნებულიყო პირველდე მდგომარეობას, იმიტომ რომ ღმერთი არავის ჯის საკუთარი შეცდომების გამო და ღმერთი საერთოდ არავის ჯის. ჩვენ ვიცით ეს ისტორია, როდესაც ადამი ცუდად მოიქცა, ღმერთი როგორ ეძებს მის გულს, სადახარ ადამ და როგორ ცდილობს, რომ ადამი შემოატრიალოს, მაგრამ ანუ ადამი შეცოდების გამო კი არ განიდევნა. არამედ ადამი განიდევნა თავისი თავისუფალი არჩევანის გამო, რომელიც მან გააკეთა შეცოდების დროსაც და შეცოდების შემდეგაც, აი გაჯიქდა თავის გადაწყვეტილებაში. და დაიწყო დაბრალება ყველაზე, ოღონ არა საკუთარ თავზე. ჩვენ ვიცით, ახლა ეს საკუთარ თავზე გამოგვიცდია, როცა რაღაცა შეგვეშლება ან წაგვასწრებენ, ყოველთვის ჩვენ ხელს ვიშვერთ, რა თქმა უნდა, ყველანი დამნაშავეები არიან, ჩვენ არა. ეს არის ინდივიდუალურ დონეზე, ეს არის ოჯახურ დონეზე, ეს არის ჩვენი სამშობლოს დონეზე. ჩვენ რო ვართ ცუდად, ყოველთვის ვიღაცა არის დამნაშავე ქვეყნის გარეთ, ან ქვეყნის შიგნით, რა თქმა უნდა, ჩვენ დამნაშავე არასოდეს არ ვართ. ამას შედეგად ის მოყვება ხოლმე, რომ არასოდეს არ სწორდება საქმე. ისე როგორც ადამიანთან არ გამოსწორდა საქმე, იმიტომ რომ სწორედ მან ხელების გაშვერა დაიწყო გარეთ. ესე იგი მიზეზი ჩვენ მრავალი შეიძლება მოვძებნოთ, მაგრამ ეს არის ადამიანის მიერ თავისუფლების ამ ნიჭის, რომლითაც მას შეეძლო ღმერთს დამსგავსებოდა, აი ამ ნიჭის არასწორად გამოყენება. ჩვენთვის ესეც ნაცნობია, ჩვენ მრავალი ნიჭი გვაქვს ისეთი, რომელიც უნდა ღვთის სადიდებლად გამოვიყენოთ, მოვიხმაროთ, საბედნიეროდ, საკეთილდღეოდ, მაგრამ ჩვენ ვიყენებთ მას ბოროტებისათვის. მათ შორის ჩვენს ინტელექტს, ჩვენს გრძნობებს და ასე შემდეგ, ფიზიკურ ძალას და ასე შემდეგ ჩვენ ძალიან ბევრ ჯანმრთელობას, ყველაფერს ვიყენებთ
უკუღმართად. აი მაგალითად ჯანმრთელი ადამიანი კარგად სვავს, კარგად ჭამს, ეწევა, არაფერი არ აწუხებს და უხარია. ანუ იგი ჯანმრთელობას აი ამ ნიჭს იყენებს ბოროტებაში. ასევე უამრავ სხვა ნიჭებს ადამიანები ვიყენებთ ბოროტებაში. ეს ახალი ჩვენთვის არ არის, ამიტომ რაც ადამიანს ჭირს, ყველაფერი გვჭირს ჩვენ. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ მისი ნაწილნი ვართ, მისი გაგრძელება ვართ. ხო, ეს რუსული გამოთქმაა, ხო, ვაშლის ხიდან შორს არ ვარდებაო. აი ჩვენ ზუსტად ესე ვართ. ადამიანისგან შორს არა ვართ. ზუსტად იგივე გვჭირს. ეხლა შედეგები იცით ეს შედეგებს ძალიან მოკლედ და ძალიან სიღრმისეულად ამბობს იონე მოციქული თავის ეპისტოლეში. ეს თქვენ იცით და ხშირად გაგვიმეორებია რა არის ამ სოფელი, ნუ გიყვართ ეს სოფელიო, ნუ გიყვართო და მე გაგვიმარტავს რატო? იმიტომ რომ ამ სოფელში რა არის, ყველაფერი არის, რას ემორჩილება, რა ვნებებს, რომელიც კანონად იქცა კაცობრიობის საზოგადოების და თითოეული ადამიანის არსებობისა. რა კანონია ეს და რომელი ვნებებია ეს, რომელიც კანონად გვექს. ეს არის გულისთქმაი ხორცთაი, ანუ როცა ადამიანი სიამეთ მოყვარეობა, ანუ სიამოვნებაში ეძებს ბედნიერებას და ეს ადამიანისათვის ნამდვილად უღირსი საქციელია, იმიტომ რომ სიამოვნებისაგან ილტვის ცხოველი, იმიტომ რომ მის ხორცს სიამოვნებს. სიამოვნება არის ის თვისება სხეულისა, მოდი ასე ვთქვა, ბუნებისა ზოგადად და კონკრეტულად სხეულისა, რომელიც ჯერ ერთი რო ღვთისაგან მოცემულია, იმიტომ რომ სიამოვნების გარეშე ჩვენი ფიზიოლოგია არ მუშაობდა, საჭმელსაც ვერ შეჭამდი, ხო, რო არ სიამოვნებდეს. მაგრამ აი მადარო ეკარგება ადამიანს, ის ძლება მოკვდეს, იმიტომ რომ ვეღარ შეჭამს. მაგრამ სიამოვნება ამავე დროს არის ის თვისება, რითაც ჩვენ ეშმაკი გვერება. მე არ ვიცი ხა თუ გითხარით ინდივიდუალურ საუბრებში ესეთი მაგალითი მომყავს ხოლმე რომ აი წარმოიდგინეთ ჩვენი სხეულია როგორც ძაღლი. წარმოიდგინეთ პატრონს ყავს კარგი გაწიფნილი ძაღლი, რომელიც მას რო ძინავს პატრონს, ოჯახში არავის არ შეუშვებს და ეს არის სწორედ ძაღლის ღირსება, ნუ ესე თუ თქვა, ვიტყვით. მაგრამ წარმოიდგინეთ ყაჩაღი, რომელსაც უნდა შენი მოკლა. რა უნდა გააკეთოს? მან უნდა მოითვინიოროს, ეს მოისყიდოს ეს ძაღლი, რითი? სიამოვნებებით, რომელიც ნუ ძაღლთან დაკავშირებით საჭმელს უკავშირდება. მიუხედავად იმისა, რომ შენი ძაღლი, შენი ერთგულია და შენია და არა იმ ყაჩაღის, მიუხედავად ამისა, თუ შემხიზლად არ იქნები, ის ყაჩაღი ადგება და იმის ავაზაკი ამ ძაღლს გემრიელ საჭმელებს მისცემს და ეს ძაღლი როგორც კი შემოვა ეს ყაჩაღი ორ ფეხზე დადგება და იმ წამსო სიამოვნებისგან ნერწყვი მოუვა შეჭამს ამ საჭმელს და ჩუმად იქნება ყაჩაღი მოვა და მოკლავს. დაახლოებით მსგავსი რაღაცა ხდება თითოეული ჩვენთაგანის ცხოვრებაში. ჩვენში ეს შესაძლებლობა და უნარი სიამოვნებისა ძალიან ხშირად ბოროტის მიერ არის ხოლმე გამოყენებული. იგი მოდის და სიამოვნებისაკენ გიბიძგებს, უკანონო სიამოვნებისაკენ და უკანონო სიამოვნებისაკენ გიბიძგებს, ყველაფერი გავიწყდება შენ და ფაქტობრივად ემორჩილები ბოროტს აი ამ ვნებების საშუალებით და მე შენ სულში შემოდის და გკლავს. თითოეული ჩვენთაგანს ეს გამოუცდია, როცა ჩვენ ცოდვაში ჩავარდნილ ვართ. ეს არის გულისთქმაი ხორცთაი და როცა ადამიანი ცხოვრების საზრისი ხდება, იყოს ბედნიერი სიამოვნებით, სამწუხაროდ ის ემსგავსება ცხოველს, იმიტომ რომ მასში არსებული ცხოველის ჭკუაზე დადის და შემოდის ბოროტი და ჩვენ ვკლავს. მეორე გულისთქმაი თვალთაი. ეს ყველაფერი ადამიანის შეცოდებიდან გამომდინარეობს, მე ხშირად მithქვავს, ეხლა აღარ ჩაუღმავდები, ზუსტად ადამიანის ცოდვასთან კავშირშია ეს ყველაფერი, რასაც ვამბობ. გულისთქმაი თვალთაი, ყველამ ვიცით ეს რა არის, როცა სულ გინდა. ოღონ გინდა რა? გინდა სიმდიდრე და გინდა ძალაუფლება. ეს ორი რამ თავისთავად ძალაუფლებას და სიმდიდრეც, ისე როგორც სიამოვნება არის ნიჭია. აი, გახსოვთ, უფლის ცდუნებას ვცდილობს. ეს ქვები პურად გადააქციო, შია უფალს, მოშივდა, 40 დღე გავიდა. ანუ ამაში თავისთავად რო შია და მას საჭმელი უნდა და ეს უკავშირდება სიამოვნებას და მომაგრებას, ამაში ცუდი არაფერი არ არის, მაგრამ სწორედ აი ამ თვისებას, როგორც პარაზიტი, ეშმაკი პარაზიტია, то პარაზიტი იყენებს სხვა ორგანიზმის თვისებებს, თავისთავად ვერაფერს გაძლევს. შენ ნიჭიერებებს იყენებს პარაზიტი. სიამოვნება ნიჭია, მაგრამ ეშმაკი იყენებს სათავისოდ. სიმდიდრეც ნიჭია, როდესაც და ძალაუფლებაც, უცა შენ შეგიძლია სიკეთე აკეთო, შენი იმ მოცემულობით, რაც ღმერთისაგან მოგეცა, მაგრამ ამასაც ეშმაკი იყენებს და ადამიანი
ხდება ესე დამონებული აი ამ ვნებებზე, ეს ვნებებად იქცევა და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, ჩვენ მაგალითზეც, როცა არაფერი არ ყოფნის და არაფერი არ გაკმაყოფილებს უმეტი და მეტი გინდა და გარშემო ყოფთა მაგალითზე კიდევ უკეთესად ვიცით, იმიტომ რომ სხვებს უფრო კარგად ვაკვირდებით ხოლმე, თუ როგორ სასაცილო ხდება და მონსტრი ხდება ადამიანი, როდესაც დამონებულია ძალაუფლებას და სიმდიდრეს და მესამე სიამაყე ამას ოფლისა, როდესაც ჩვენს პატივმოყვარეობას, საზღვარი არ აქვს, ვერაფრით ვერ კმაყოფილდება ადამიანის პატივმოყვარეობა და ნებისმიერ სიკეთეში სწორედ ეს პატივმოყვარეობა დევს და აი ამ სამი ვნებიდან, რომელიც კანონად იქცა სამყაროში, უამრავი უბედურება, დაწმულმანებული სხვადასხვა ვნებები, ცოდვები, რომელსაც დასასრული შეიძლება არ აქვს. აი ეს არის შედეგები, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით. ეხლა ეშმაკმა სწორედ ამგვარად აცდუნა ევა, სწორედ აი ამ სამი ვნებით, როცა ნაყოფთან მიიყვანა იმ ხესთან, რომელიც არ უნდა ეგემა, ზუსტად აი ამ სამი ვნებით, მაგრამ ეშმაკის ხელწერა საინტერესოა, რომ არ შეცვლილა. ეშმაკი ზუსტად ისევე მოქმედებს დღესაც ჩვენზე, როგორც იმოქმედა თავის დროზე ევაზე. და ევას საშუალებით ადამიანზე. მეცაც ვიტყვით, ეშმაკი ისე სტანდარტულად მოქმედებს, რომ ძეღმერთა როცა მივიდა და ეჭვობს, რომ ის ჩვეულებრივი ადამიანი არ არის. ეჭვობს, რომ ძეღმერთია, თუმცა ეს არ იცის რას ნიშნავს. მაგრამ ვარაუდობს, რომ რადგან მას ადამიანური ხორცი აქვს, ესე იგი მისი ცდუნება ისევე შეიძლება, როგორც ადამიანის და ევასი. ამიტომ დაიწყებს იმავე მეთოდით ცდუნებას, როგორც აცდუნა ესე იგი ევა. ზუსტად იმავე მეთოდებით, იმავე სამი ესე იგი სამი ვნების გაღვიძებით მასში და ჩვენ ვიცით, რომ უფალი ამარცხებს მას და აი როგორ ამარცხებს, თან უფალი გვასწავლის, ქრისტე ამარცხებს ეშმაკს და გვასწავლის როგორ ამარცხებს. ქრისტე ეს ვნებები ეშმაკმა იცის, რომ ადამიანის მერე დომინირებენ. ამიტომ ცდილობს მართალია ძეღმერთია, მაგრამ ხორცი ხო აქვს, იმ ხორცის საშუალებით მაინც ვაცდუნებ. და რა თქმა უნდა, ქრისტეს ცდუნება შეუძლებელია, ეს ეშმაკმა არ იცის. რატომ არის შეუძლებელი? იმიტომ რომ ქრისტე პიროვნულად ადამიანი არ არის. პიროვნულად ის ძეღმერთად რჩება, ანუ სუბიექტი იგივე ძეღმერთია, ღმერთის ცდუნება როგორ შეიძლება, ხო? მაგრამ აი ეს არ იცის, მაგრამ აი მაინც ცდილობს, იმიტომ რომ ადამიანური ბუნება აქვს, მაგრამ ქრისტე იბრძვის ისე რომ თავის თავს თითქოს არ ეხმარება, მაგრამ თანამ ბრძოლაში ის იტანჯება, აი ეს არის საოცარი და სიყვარულის გამოვლენებას და დიდი საიდუმლოებას, რომ ის ცდუნება კი შეუძლებელია, მაგრამ ჩვენთვის იტანჯება. ეს არის ძალიან ესე იგი საინტერესო, მაგრამ მეორე მხრივ ქრისტე რო იბრძვის, ჩვენ გვასწავლის როგორ ვებრძოლოთ და ქრისტე გვაჩვენებს, რომ ეშმაკს ამარცხებს მარხვის დროს, აი მარხვა იწყება და მარხვის არსი აქაც კარგად ჩანს, რომ დიეტაზე როგორც კი ვჯდებით ხვალიდან, ეს მარხვა არ არის. გასილებით მარხვა არის სხვა რამე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რომ არ დაგვავიწყდეს ჩვენ და ძალიან ღრმად მოვეკიდოთ მარხვის პერიოდს. და მოვეკიდოთ მარხვის პერიოდს ღრმად იმას ნიშნავს, რომ მარხვა რო დასრულდება, ეს განწყობები შეიძლება უკვე დიეტა შევიცვალოთ, ანუ ეს მენიუ შევიცვალოთ, მაგრამ განწყობები უნდა დარჩეს. ანუ ის რომ სიამონებას მოვიკლებთ კუჭიდან გამომდინარე, ის რაღაც განწყობებს რო ბადებს ჩვენში, ის განწყობები უნდა შევინარჩუნოთ მერე, რასაც არ უნდა ჭამდე. შემდეგ ახალი მარხვა მოვა და ასე შემდეგ და ყოველ მარხვაში ვარჯიშობთ და წინ მივდივართ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გვახსოვდეს. და როგორ ამარცხებს ძალიან კარგად გვახსოვს. გახსოვთ რას ეუნება, პირველი ცდუნება ეს იყო, ეს ქვები პურად გადააქციე. და საოცარია უფლის სიტყვები. არა ხოლო პურითა ცხონდების კაცი, არამედ ყოვლითა სიტყვითა, რომელი გამოვალს პირისაგან ღვთისა. ეს არის ერთ-ერთი არსი მარხვისა. ერთ-ერთი არსი. როდესაც შენ, აი ხო გაგიგიათ, თქვენს გამოგისდიათ ახალგაზრდებს განსაკუთრებით მარხვა შეიწყებ და მშობლები, აი მე შვილო არ შეიძლება მარხვა და როგორ შეიძლება და დამისუსტდები, ხო? გასაგები არსებობს უძლურებანი, როდესაც ესა თუ ის საკვები არის ატარებს წამლის დანიშნულებას. ამაზე არ ვსაუბრობ. მე ვსაუბრობ ჯანმრთელ ადამიანზე, რომელსაც ხორცი არ არის წამალი. არც ხაჭო არ არის წამალი. ჩვეულებრივი საკვებია, ხო? აი ამ შემთხვევაში არ შეიძლება ადამიანმა მარხვა არ შეინახოს. და ეს მშობლის შიში, თვითონ ადამიანების შიში, რო იწყებენ და ფიქრობენ და
ცოტათი მოკლება ცილოვანი პროდუქტის თქვა და ცოტათი ცხოველური პროდუქტები, ცოტათი შიმშილი. ეს თავიდან ადამიანი ამას ვერ გძნობს, მაგრამ გამოცდილებით ნელა გამოცდილება უგროვდება და მე ხდება უცნაური რაღაცა. მას ნელ-ნელა უვითარდება ისეთი რამ, ეს ფიზიოლოგიასაც შეუულია ადამიანში, თავისთავად შეუულია ფიზიოლოგიას, ვეგეტარიანელები ხო არსებობენ, მაგრამ ეს შენთვის ეს ერთი მხარეა ორგანიზმს შეუულია. მეორე მხარეა შენ ამას როგორ იყენებ. შენ იყენებ ამას, ესე რომ შენ ხვდები რომ ორგანიზმი შენი სიცოცხლე არ არის დამოკიდებული მხოლოდ გარეგან ენერგიის მატარებლებზე, მოდი ეს თანამედროვე ტერმინები გამოვიყენოთ. არამედ შენი სიცოცხლის შენი და მე ეს ეხება მარტო ჭკვებას არა, ეს ეხება ძილსაც. ადამიანი ნელა იკლებს თანამედროვე ექიმებს რომ მოусვინოს 7 საათი, 8 საათი ძილი აუცილებელია. ძველ ადამიანებს, ძველად თქვა გასულ საუკუნის დასაწყისში კიდევ უფრო დიდხანს ეძინათ თურმე 9 საათამდე და ეს თავისუფლად ახერხებდნენ. თანამედროვე ცხოვრება ამის საშუალებას არ იძლევა ადამიანებს აღარ ძინავთ, ზოგს 4 საათი, ზოგს 5 საათი, ასე შემდეგ და ეს ძალიან დამანგრეველია ორგანიზმისთვის. მართლაც დამანგრეველია. და ნაადრევ სიკვდილს იწვევს და სხვადასხვა დაავადებებს და გონების დაჩლუნგებას და ასე შემდეგ, ნერვოზებს. მაგრამ ხდება უცნაური რამ, თუ ადამიანი 8 წლით იწყებს ამას და ჩვენ ამას უამრავი ესე იგი მოღვაწის მაგალითზე ვხედავთ, ესე იგი პრაქტიკულად შეიძლება აღარ ეძინოს. და იმას რო გონება აქვს და იმას რო ენერგია აქვს და გესმით, ანუ რაღაც სხვა რამე ხდება და ეს სხვა რამე რა არის? არა ხოლო პურითაც ხონდების კაცი, არამედ ყოვლითა სიტყვითა, რომელიც გამოვალს პირისაგან ღვთის, ანუ საღვთო ენერგია. ყველაფერი რო ჭამ ისიც ენერგია, მაგრამ ღვთის შექმნილი. რო სუნთქავ ენერგია ჟანგბადი ღვთის შექმნილი, მაგრამ როდესაც შენ და როცა გძინავს ამ ენერგიის აღდგენა ხდება, მაგრამ როდესაც უშუალოდ ღმერთთან ურთიერთობაში შედიხარ, უშუალოდ ღმერთი უშუალოდ გაძლევს ამ ენერგიას, რომელიც შენ გაცოცხლებს. და მარხვის ერთ-ერთი მთავარი სწორედ არსი სწორედ ეს არის, შენ მიხვდე, რომ შენ მარტო მიწიერი ენერგიით არ ცხოვრობ და მარტო ბიოლოგიური არსება არ ხარ. შენ ხარ სულიერი არსება, შენ ატარებ თავის თავში, საკუთარ თავში მარადისობას და შენში მარადისობა, რომელიც არის, ანუ უკვდავი სული, ის მიწიერი ენერგიით არ იკვებება, ის იკვებება ზეციური, ღვთაებრივი ენერგიით, ღვთაებრივი მადლით, ცოცხალი ღმერთი აძლევს, მას საკვებს. და რადგან ის სული უპირატესია, თუ შენ დაიწყებ სულიერ ცხოვრებას, ხორციელი მდგომარეობაც უკვე ხორცის სხვანაირ მდგომარეობაში მოდის. ეს არის ერთ-ერთი მარხვის ერთ-ერთი დანიშნულება, რომ ჩვენ გვახსოვდეს, რომ დამოკიდებული ვართ ღმერთზე და არა მიწაზე. და სხვათა შორის ეს იქ იმ შემთხვევაში 64-ში რო წყვეტს, ნახეთ რა უნდა, ადამიანს უნდა ღმერთობა და მიწიერს წყვეტს და ჭამს. ეს იყო ერთ-ერთი შეცდომა და ერთ-ერთი დანაშაული. ღმერთობა თუ გინდა ადამს, მიწიერზე კი არ უნდა იყო დამოკიდებული, თავად ღმერთზე. ჩვენც ესე ვარ, ჩვენ გვინდა ღმერთობას შეიძლება არ უწოდოთ, მაგრამ ბედნიერება და რომ მაგრები ვართ და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამის საზრდო მიწაშია. სიამეთ მოყვარეობაში, პატივმოყვარეობაში, ძალაუფლებაში, სიმდიდრეში, აქ არ არის ეს. ეს ყველაფერი მთავრდება საფლავით. ხო, გვითქვია, უნდა წარმოიდგინო შენი თავი საფლავში, როგორ პება ეს ყველაფერი და უბრალოდ ამ ყველაფერს ხვდები, რომ აზრი არ აქვს, სხვა რამეა საძიებელი ჩვენს მიერ. ეხლა როგორ დაბრუნდა ადამი? ადამი უფალთან სინანულით დაბრუნდა. ჩვენ გვახსოვს ხატი, აღდგომის ხატი, როგორ აქვს ხელი ჩამოკიდებული ადამიანს ჯოჯოხეთში, სადაც უფალი ჩადის, ხელი ესე აქვს იკონოგრაფიაში, ეს ნიშნავს, რომ ადამი უძლურია. მაგრამ და ევას დაფარული აქვს კიდე ხელები, იმიტომ რომ ეშინია ხელების გამოჩენის, ერთხმენია ხელების გამოჩენის, რომელთაც ნაყოფი მოწყვიტა. აი აქ ჩანს მათი სინანული. ჩვენ ვიცით, რომ ადამი და ევა მთელი ცხოვრება ნანობდნენ და დაგვიდეს ანდერძად და სწავლებად, რომ სინანულით შეიძლება, ესე იგი, დავბრუნდეთ 64-ში, სინანული ხშირად გვითხოვს ქართველებს არ გვესმის, ეს რა არის სინანული, იგი ბერძნულად გამოითქმის როგორც მეტანოია, მეტანოია ნიშნავს მეტამორფოზას, გონების, ანუ შინაგანი სამყაროს, ტვინის არა, შინაგანი სამყაროს ცვლილებას, სადაც ხარ იქედან და პრინციპში ჩვენ ვართ ძალიან შორს ქვემოთ, სადაც ვართ იქედან ღმერთისაკენ. და შეინანეთ რამე თუ მოახლოებული არ სასופველი ცათა, ორიგინალში ეს სიტყვა ზის როგორც არა აღსრულებული მოვლენა, არამედ როგორც პროცესი.
ისეთ გრამატიკულ კატეგორიაში ზის. ანუ პროცესი, სინანული არის პროცესი, რომელიც უკანასკნელ ამოსუნთქვამდე ჩვენში უნდა მიმდინარეობდეს. და სინანული როცა აქვს ადამიანს, ასე იგი ეს პროცესია მიმართული ვექტორით ღმერთისკენ და ეს ნიშნავს, რომ ჩემი საუნჯე არის იქ, საიდკენაც ვისწრაფი, ჩემი საუნჯე არის ღმერთი და ამიტომ უფალი ამბობს დღესაც ამოვიკითხეთ მათემახარებელთან, რომ სადაც არის საუნჯე თქვენი, მუნცა იყოს გული თქვენი. ადამი უფალთან დაბრუნდა იმიტომ, რომ მისი საუნჯე იყო ღმერთი. ადამის ღმერთი რომ გუსაუნჯე რომ ღმერთი არ ყოფილიყო, ადამი ღმერთთან ვერ დაბრუნდებოდა. ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ ადამი კი იგი იცნობდა ღმერთს სასუფეველში იყო და ჩვენ რა ვქნათ? ჩვენ შეგვიძლია ზუსტად ისე ხა ცოტა ესეთი ნათქვამია, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია გავიცნოთ ღმერთი და ცით ღმერთი ამოუწურავი რეალობა. ამიტომ მეტად ნაკლებად გაცნობა ღმერთისა პირობითია. რაც არ უნდა მეტად გაიცნო, მაინც შენთვის ამოუწურავი. ეგ ესმით? ანუ შენი საზომით, მე ჩემი საზომით, ის ადამი თავის საზომით, მაგრამ თავარია ღმერთი გავიცნო და თუ ჩვენი საუნჯე იქნება ღმერთი, ჩვენი გული იქნება ღმერთთან და მაშინ ჩვენი სინანული იქნება პროცესი, რომელიც ჩვენ ღმერთამდე მიგვიყვანს. დღეს უკვე არის ეს სწორედ ეს სინანული ჟამი ჩვენთვის და მე მინდა რომელთა მიმართ პავლე მოციქულის რომელთა მიმართ ეპისტოლეს მე-13 თავიდან აღმოგიკითხოთ ეს საოცარი სიტყვები და ესე უწყოდეთ ჟამი, ანუ ეხლამდელი დრო. რამე თუ აწვეარს ჟამი განღვიძებათ ჩვენ და ძილისაგან. ქართველებმა კაი გემრიელი ძილი ვიცით, 25 წელი თავისუფლები ვარ და ჯერჯერობით მე მეეჭვება რომ ჩვენ გამოფხიზლებულები ვიყოთ. ამაზე მოწმობს ის რომ ჩვენ ადამიანს ძინავს და ადამიანს ღვიძავს. განსხვავება არის ეს წევს და ეს მოძრაობს და ძილღუზილში ადამიანი როგორია? ესე იგი ვერ გაუგია სიზმარია თუ ცხადია, დადის ვერ დადის, ლაპარაკობს ვერ ლაპარაკობს, 25 წელი ესე, 25 წელი ერი რო ესე იქნება. სულ მინიმუმ უნდა თავი დავიმდაბლოთ და ვაღიაროთ, რომ ჩვენ რაღაც კარგად ვერ ვართ. საოცარი ისაა, რომ თან ძილღუძილში ვარ, თან ვერ ფეხზე ვერ ვდგებით, თან ბარბაცებ, თან ვერ მეტყველებ და თან იმის თავი გვაქვს, რომ გულში მუშტები დავიბერაგუნო და ვთქვა, რა მაგრები ვარ, ყველას ჯობი ვარ. და საოცარი ისაა, რომ ყველას ჯობი ვარ ყველაფერში. მათ შორის ქრისტიანობაში ჯობი ვართ ყველას. ჩვენ ყველაზე მაგარი ქრისტიანები ვართ. ჩვენ ქრისტიანები არ არსებობენ. ყველაფერი ვიცით, არავისგან არაფრის სწავლება არ გვჭირდება. ეს არის სერიოზული უბედურება. ისეთი უბედურება თუ აქედან არ გამოვფხიზლდებით, ვერ გამოვალთ აი ამ პოლიტიკური, ზნეობრივი და ეკონომიური და სულიერი კატასტროფიდან და ამ სტაგნაციიდან. ეს სტაგნაცია კატასტროფაა, იგივეა ეს. როცა არ ვითარდება ერის ორგანიზმი. და მიზეზი ისაა, რომ აი ეს აწვიარ ჟამი განღვიძება ჩვენი ძილისაგან, ჩვენ ეს სიტყვები პავლე მოციქულმა ვიღაცებს უთხრა იქ 2000 ჩვენ რაშუაში ვართ. ჩვენ არ გვეხება, ჩვენ არ უნდა ვიკითხოთ. აწვიარს ჟამი განღვიძებათ ჩვენ და ძილისაგანაც, უმახლობელეს არს ჩვენ და ცხოვრება. ძალიან ახლოს არისო ჩვენთან სიცოცხლე. ჩვენთან ძალიან ახლოს არის სიცოცხლე, ძალიან. ოდესღა ეს გვწენა, ანუ ჩვენ როცა ნამდვილი სარწმუნოება მივიღეთ, ჩვენთან სიცოცხლე ძალიან ახლოს მოვიდა. და ეს რწმენა და ეს ცხოვრება რაში უნდა გამოვლინდეს? აი, რწმენა საქმეა და ეს საქმე რაში უნდა გამოვლინდეს და პავლე მოციქული აგრძელებს. შეიმოსეთ უფალი იესო ქრისტე და ხორცთა ზრახვასა ნუ ყოფთ გულის სათქმელად. ხორცში ამ შემთხვევაში ჩვენი ადამიანური ბუნება იგულისხმება. დაივიწყეთ თქვენი ადამიანური ბუნების გულისხმები. ქრისტეს შეიმოსეთ. გვახსენებს, იმიტომ რომ ჩვენ როცა მოვინათლეთ, რაოდენთა ქრისტე შეგვიმოსიეს ვიგალობეთ და რეალურად ჩვენ ასე ამგვარად არ ცხოვრობთ. არც ეკლესიის გარეთ და არც თავად ეკლესიაში. მაგრამ ამის გარეშე როცა ადამი სინანულით დაბრუნდა უფალთან ვიცით და აი პავლე მოციქული გვეუბნება სინანული ჟამია, ეს ნიშნავს გამოფხიზლდე, გაიღვიძო და ქრისტეს შემოსილი გახდე, თორე სამოთხეში ვერ დავბრუნდები. აი მე წეგანაც გითხარით არა მხოლოდ პურითა ცხონდებისო, კაცი უფალმა თქვა, არამედ ყოვლითა სიტყვითა, რომელიც გამოვალ სპირისაგან ღვთისა და აი კვლავ პავლე მოციქულის ეპისტოლე ამის პარალელურად რომელთა მიმართ ხელა ეპისტოლე ისევ მე-14 თავი. ნახეთ როგორ ამბობს, რომ ჩვენ არ გვეგონოს, რომ აი საუბრობთ, რომ ესე იგი არა, ანუ ჯერ ქრისტე ამბობს და მე განმარტეთ, რომ ეს არის ჩვენი ხედვა ესეთი და მარხვაში ამაში ვარჯიშობთ ერთ-ერთი, რომ ჩვენი მაცოცხლებელი ენერგია არის ღმერთი უპირველეს ყოვლისა. და აი პავლე მოციქული გვახსენებს კიდევ ერთხელ
არავინ ჩვენგანი თავის თვისით ცოცხალ არს. ეხლა პავლე მოციქული ამას რო ამბობს, თითქოს 2-4 4-ია. გასაგებია რა თითოეული ჩვენთაგანი თავისთავად როგორც არც საკუთარი ნებით დავბადებულ ვართ, არც საკუთარი ნებით გვიცემს გული, არც საკუთარი ნებით მუშაობს ფიზიოლოგია, აზროვნება და ამ შემდეგ, მაგრამ ადამიანი მაინც ამას თითქოს ივიწყებს და რაღაცა შინაგანი უცნაური ავადმყოფური ამბიცია აქვს, რომ აი მე ვარ და რა ხარ არაფერი. და ეს გვავიწყდება და პავლე მოციქული გვაფხიზლებს და გვაფრთხილებს. არავინ ჩვენგანი თავით თვისით ცოცხალ არს. არავინ თავით თვისით მოკვდების გარდაცვალებას და სიცოცხლეს უფლის ხელშია. ეს ჩვენს ხელს როცა ადამიანი ილაშქრებს ამის წინააღმდეგ. ეს არის საღვთო განგებულება. როცა ადამიანი ილაშქრებს ამის წინააღმდეგ და საკუთარ თავს იკლავს, ეს იმიტომაც არის უმძიმესი დანაშაული, რომ ღვთის განგებულების წინააღმდეგ მიდის. ამიტომ არის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ცოდა თვითმკვლელობა. როცა ადამიანს ფსიქიკა ჯამრთელს, ფსიქიკა არ აქვს ჯამრთელი, ეს სხვა თემაა. როცა ადამიანს როცა ეშმაკეულია, ეს სხვა თემაა. როცა ადამიანი ჯამრთელი თავს იკლავს, ხო? ეს არის ღვთის წინააღმდეგ სვლა და ჩვენ ვიცით რომ არსებობდნენ მთელი რიგი კულტურები, მაგალითად იგივე აღმოსავლეთში, იაპონიაში კულტურა, ხო, კულტურული ფენომენია თვითმკვლელობა. გესმიდა? იმიტომ რომ წარმართული სამყაროა, მაგრამ ქართულ სინამდვილეში ეს კულტურული ფენომენია, რომ ღვთისათვის იცხოვრო, მაგრამ ჩვენ რეალურად მაინც ხშირად თვითმკვლელები ვართ. ჩვენი არასწორი ცხოვრების წესი და ასე შემდეგ. ეგ სხვა თემაა. რამე თუ გინა თუ ცხოველ ვართ, ანუ ცხოველი ცოცხალს ნიშნავს. გინა თუ ცოცხალ ვართ, ანუ უფლისად ცხოველ ვართ. ანუ თუ ცოცხალი ხარ, იცოდე რომ ღმერთის მიერ ცოცხალი ხარ. და გინა თუ მოვწყდებით, ანუ მოვწყდებით, ანუ თუნდაც მოგკლავენ. უფლის მიერვე მოვწყდებით, ამიტომ ნუ გეშინია სიკვდილის. ამას გეუნება. ანუ ღმერთისგან მიტოვებული არ ახარ. გინა თუ ცოცხალ ვიყვნეთ, გინა თუ მოვწყდეთ, უფლისანი ვართ. ღმერთისა ხარ, ცოცხალისა და მკვდარიც, იმიტომ რომ პრინციპში სიკვდილი არ არსებობს. არის გარდაცვალება. რამე თუ ამისთვისა და ეხლა რატო ამბობს? რატომ ახარ მკვდარიც და ცოცხალიც ერთიანად უფლისა და უფლის ხელში? ამისთვისაც ქრისტე მოკვდა, აღდგა და ცხონდა, რაითა მკვდართაცა და ცხოველთაცა ზედაუფლებდეს. სულ ერთია შენ როგორ ხარ, ცოცხალი თუ მკვდარი, ან ბიოლოგიურად. ქრისტესი ხარ, იმიტომ რომ ქრისტემ გაიარა ყველაფერი ეს გზაა და მის გარეშე არაფერი არ იქნება შენ ცხოვრებაში. ხანდახან შეეშინდებათ ხოლმე მოსახსენებელში ცოცხალს მკვდართან იხსენებენ და მკვდრებში და მკვდრებს ცოცხალში და მამაო ესე მოხდა არაფერი ეს ჩვენთვის არის ეს ჩვენთვის რომ ჩვენ გავერკვეთ რომ ხო ღმერთთან ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ასე რომ უგეშინიათ ხოლმე ესეთი რაღაცების ეხლა სასუფეველში დაბრუნებისათვის კიდევ ერთი რამ რაც ასევე მნიშვნელოვანია სასუფეველში ქრისტემ უნდა დაგვაბრუნოს და აი მე ბევრი ამონარიდი მაქვს იმიტომ რომ მინდოდა წმინდა წერილს უფრო მეტი ესაუბრა მაგრამ მოკლედ ეს სასუფეველში ქრისტე გვაბრუნებს და იოანეს მესამე თავი იოანეს სახარებით რომელსაც წმენეს ძე აქ უნდეს ცხოვრებაი საუკუნოი ანუ მარადიული სიცოცხლე ექნება ვისაც ძის წამს რომელი ურჩი იყოს ძისა არა იხილოს ცხოვრებაი. არამედ რისხვაი ღვთისაი დადგომილ არს მის ზედა. რისხვაი ღვთისა ნიშნავს არა იმას, რომ ღმერთი დასჯის. არამედ ნიშნავს იმას, რომ ის რისხვა უკვე ჩვენზე არის. ჩვენ ღმერთისგან განშორებულები ვართ. ადამიანის შვილები ვართ და ამიტომ. ეს რისხვა, ანუ ჩვენ ღმერთს ვერ ვხედავთ. და ნახეთ როგორ კატეგორიულია, რომელი ურჩი იყოს ძისა, არა იხილოს ცხოვრებაი. ეს ხშირად არ ესმით ხოლმე ლიბერალურად განწყობილ მართლმადიდებლებსაც. როგორ ესე იგი მარტო მართლმადიდებელი ცხონდება? ჩვენ ვამბობთ, რომ თითოეულ ადამიანზე არ ვსაუბრობთ. ყოველი ადამიანი ღმერთის შვილია და ღმერთმა დაგვიფაროს, რომ რომელიმე ადამიანს თუნდაც წარმართს გამოუწეროთ, ესე იგი მიuliნება ჯოჯოხეთში. ეს ნიშნავს, რომ შენ თვითონ ხარ ძალიან ცუდად. შენ გონია, რომ უკვე იქ ახარ 64-ში და ხა სხვებს განაწესებ. მაგრამ სწავლების დონეზე, იმიტომ არის ქრისტიანობა ჭეშმარიტება და იმიტომ არის ეს სიტყვები ჭეშმარიტი, რომ ძის გარეშე სიცოცხლეს ვერავინ იხილავს, იმიტომ რომ სიცოცხლეში იგულისხმება ღმერთთან მყოფობა და ეს შესაძლებელია იმის გამო ხშირად გვითხოვს, იმის გამო რომ ძე ღმერთმა ყოვლადწმინდა სამების მეორე პირმა მიიღო ადამიანური ბუნება და ამ ადამიანური ბუნებით შეგიერთა თითოეული ჩვენთაგანი შეგვიერთა, როცა ჩვენ ვეზიარებით.
თითოეული ჩვენთაგანი მოცული ვართ, ეკლესია ეს არის. ძეღმერთის პიროვნების მიერ მოცული ვართ თითოეული ჩვენთაგანი. და ამით ვართ ღმერთში, ეს დასაწყისია, პირველი საფეხურია. და ეს არის ცხონება. ცხონება ღმერთთან ყოფობას ნიშნავს. ამიტომ ქრისტეს გარეშე ვერავინ, იმიტომ რომ შეუძლებელია ყოვლადწმინდა სამების წიაღში იყო თუ არა ძეღმერთის მიერ, რომელმაც მოიცვა ადამიანური ბუნება და ჩვენ მას უერთდებით ზიარების საშუალებით. ეს არის სწავლება. მაგრამ ღმერთის ყოვლის შემძლეობის განსაზღვრა ჩვენ არ შეგვიძლია. ამიტომ ჩვენ ინდივიდუალურ ცხონებას არ ვეხებით, სწავლებითად ეს არის ესე. და ძალიან გასაგები და ლოგიკურია. მოციქულიც ესე ასწავლის ზუსტად, რომელი ურჩიყოს ძისა, არა იხილოს ცხოვრებაი. და მე მინდა გითხრათ, რომ არიან ადამიანები, რომლებსაც ძეღმერთის ურჩობა კარგად არ ესმით, რას ნიშნავს. და ისინი თვლიან, რომ ძეღმერთს არ ეურჩები და ეკლესიის სწავლებას ეურჩები. ეს არის სრული ნონსენსი, სრული სისულელე, იმიტომ რომ თუ ქრისტეს ემორჩილები, ეს ნიშნავს ეკლესიას ემორჩილები, ეკლესიის სწავლებას. იმიტომ რომ ეკლესია სწორედ ქრისტეს ორგანიზმია. ეკლესიის სწავლება არ არის მღვდელი თეოდორეს, ან სხვა რომელიმე მღვდლის, ან რომელიმე ეპისკოპოსის, ან რომელიმე წმინდანის სწავლებაც კი. ეკლესიის სწავლება სხვა რამე, ეკლესიის სწავლება არის კრეფსითი ორგანიზმის განცხადებული სწავლება, გამოტარებული საუკუნეების განმავლობაში. ეს სწავლება არის უცდომელი გამომდინარე იქიდანაც, რომ პავლე მოციქული ამბობს, რომ ეკლესია არის სვეტი და სიმტკიცე ჭეშმარიტებისა. იმიტომ, რომ ეს არის ქრისტეს მისტიური სხეული, რომელშიც დავანებულია კიდე მესამე პირი, ღვთაებრივი ყოვლადწმინდის სამების მესამე პირი, სული წმინდა ღმერთი. ესმით, ამიტომ მე მწამს ქრისტესი, მაგრამ არ მჯერა ეკლესიის სწავლების. მე არ ვიცი ახლა ეს რა ანალოგია მოვიტანოთ, რომ ეს ისეთი სისულელია. ეს დაახლოებით იგივეა. მე მწამს ღმერთის, ქრისტიანობა იგულისხმება, არ ამწამს მღვდლის. ეს იგივეა, რომ მე მწამს მედიცინის და ცოცხალი ექიმი არ დამანახოთ. ექიმს ვერ იტანს ადამიანი, ვერცერთს. მწამს აღზრდელობით და განათლების და მაგრამ ცოცხალი მასწავლებელი არ უნდა და ასე შემდეგ. კიდე უარესია ეს, იმიტომ რომ ეს ორგანულ კავშირში ეს ყველაფერი მათი განცალკევება, ქრისტეს განცალკევება ეკლესიისაგან არის შეუძლებელი, ეს ერთ და იგივეა. ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამიტომ რომელი ურჩიყოს ძისა, არა იხილოს ცხოვრებაი და რომელი ურჩიყოს ეკლესიის სწავლებისა. ეს არის ის რომ ქრისტე გვაბრუნებს სასუფეველში. ახლა ქრისტესადმი რწმენა, ვისაც რწამსო ძეო და რომელი ურჩიყოსო, ვისაც არ წამს. ხა რა არის რწმენა? ქრისტესადმი რწმენა რა არის? იოანეს სახარების მე-6 თავი ისევ. რქვეს მას, რა ივყოთ, რაითა ვიქმოდეთ საქმესა ღვთისასა. მიუგო იესო და რქვა მათ. ესი არის საქმე ღვთისა, ჩვენ ღვთის საქმის გაკეთება გვინდა, ხო? გვინდა და რა გავაკეთოთ, რომ ღმერთის ერთგულნი საქმე. სხვადასხვა რელიგია სხვადასხვანაირად ესმის. აგერ 21 კოპტს თავები მოკვეთეს. ისლამის სახელით თვლიან, რომ ეს არის მათი საქმე. და ეს არ არის პირველი შემთხვევა, ხო? ეს არის მათი საქმე, მათი ღმერთის მიერ ღვთაებრივი საქმე იმ ადამიანების. ზოგი ამბობს, რომ ეს არ არის ისლამი, ზოგი ამბობს, რომ ეს არის ისლამი, წადი და გაიგე, ფაქტია, ესეთი რაღაც ძალიან ბევრი ხდება. აღმოსავლეთში ყოველდღიურად უამრავ ქრისტიანს აწამებენ და კლავენ მათი ღმერთის სახელით. იმიტომ რომ ეს ფაქტია, ვერცად ვერ წაუვალთ ამას. საქმეს აღასრულებენ ღმერთისას, როგორც ისინი თვლიან. მაგრამ ასევე ჩვენ გვაქვს აქ საქმე ღვთისა, რა გავაკეთოთ, რომ ღვთის საქმე აღვასრულოთ? ეკითხებიან ქრისტეს. მიუგო იესო და რქვა მას. ესი არის საქმე ღვთისაი. რაითა, ნახეთ, არა თავი მოაჭერი, არა დაატერორი, არა აფეთქე, არა რაღაც უბედურება მოწიე. რაითა გწმენეს, რა არის საქმე ღვთისა? რაითა გწმენეს, რომელი იგი მან მოავლინა. ქრისტესი გწამდეს. ქრისტესი რო გწამდეს, ეს ნიშნავს, რომ მას დაემსგავსო და შეადარეთ, როგორია ქრისტე და სადაც არანაირი აგრესია, სადაც ისეთი სიყვარულია, მსჯავრიც კი არ არის, ხო? მიუტევე მამაო, თავის კვლელებს, რამე თუ არ იციან რას აკეთებენ და მაგალითად დაგვიდო. ამიტომ ჩვენთვის არ შეიძლება მტრის სიძულვილი, მტრის ზიება. ჩვენთვის არ შეიძლება ეჭვიანი დამოკიდებულება ადამიანთან. ეჭვი ხშირად გვითხავს ნაპრალია ადამიანის სულში. ადამიანი გეუბნება რაღაცას, შეხედავ
რაღაცას ხლართავს ეს, არ ჯერა. თუ ეს ტრაგედიის დონეზე ხდება, ტრაგედია და აღიწევა, როცა ეს ხდება ოჯახში ცოლ-ქმარ შორის და როცა მეგობრებს შორის, ეს კატასტროფა. ადამიანს ენდო უნდა, რომ გატყვილოს, ჯობია მოტყვილდე და გაბრიყვდე, ვიდრე ეჭვიანი იყო. თორე ეჭვი რა არის, როცა არა გაქვს ფაქტი და ვარაუდობ. არ შეიძლება ამის გაკეთება. ადამიანს ეს აზრი, აი თქვენ ეხლა უცებ მე მაგალითებს ხوار მოვიყვან თქვენ მაგალითებს, მაგრამ მე გეუბნებით, რომ ძალიან ხშირად თქვენ ერთმანეთს როგორ და პირდაპირ ხანდახან ისეთი სულით ივსებით, რომ მე შენიახულმე თქვენი რო გიყურებ და мотивация ეს არის ესეთია. ის ნამდვილად ესეთია, ესე იქცევა, ესე ლაპარაკობა, სინამდვილეში როგორია, ეს არ შეიძლება. გესმით, ჩვენ ეჭვიანობას კი გვეგზავნება, არათუ ვინმეს სიძულვილი, არათუ ვინმეს მოკვდინება, რატო? იმიტომ რომ ქრისტესნი ვარ. უფალს ბოლომდე სურდა, ქონოდა ნდობა იუდასი. ღმერთია და ყველა, მაგრამ მან კი იცოდა იუდა რა გეგმები ქონა, მაგრამ არა ბოლომდე გეციმანის ბაღამდე. ამბორის უფლება, ამბორის ყოფითა გასცემ ძეკაცისას. აი ეს სიტყვები შეიძლებოდა ყოფილიყო ბოლო, აი რომ გამოფხიზლებული იყო, აი მე ამას რას ვაკეთებ. აი ესია, მას ბოლომდე წამდა იუდასი, შეიძლება ასე ეგება, ეხო ჩემი შექმნილია, თავისუფლება აქვს, უნარი აქვს, ნებისმიერ წამში შეიძლება ბოლოს სიტყვა, აი თავს რო იხჩობდა და აი ხო ჩამოიხჩოდა წამებია და უნდა მოკვდეს და აი იქ რო ეთქვა რომ უფალო შემიწყალე ეს რა ვქენი იქაც კი ეპატიებოდა უფალს წამდა იუდასი შეიძლება ასე ითქვას და ჩვენ კიდევ ერთმანეთს როგორ უყურებ არ შეიძლება ეს ხო მე ადამიანები რწმენას აი რწმენაზე საუბრობს რომ ეს არის ღმერთის რწმენა და ჩვენ რწმენას ადამიანები გარეგან ფაქტორებს უკავშირებთ აი ნახეთ იოანე სახარებაში მეოთხე თავში ქრისტე ნახეთ რას ამბობს რქვამას იესო უკვე თუ არ აიხილოთ განკურნებას თხოვენ მორი განკურნებას და ნახეთ უფალო როგორ საყდროს ეუბნება უკვე თუ არ აიხილოთ სასწაულები და ნიშები არ აქწმენეს ეხლა ეს ჩვენ თუ ამას ჩვენ თავზე გადმოვიტანთ ჩვენს რეალობაზე რომელიც ჩვენს ეკლესიაში ხდება ეს არის ჩვენს ეკლესიაში თუ ამ კუთხით ესე იგი შევაფასებთ საკუთარ თავს ძალიან მძიმე მდგომარეობაა ჩვენი ეკლესია ის შეპყრობილია სასწაულების ძიებით. იქ მირონი წამოვიდა, იქ ხატი განათდა, იქ იმანი წინასწარმეტყველა, იქ ის დუმარებაშია და ესე იგი რაღაცა საშნელება ხდება და დიდებული ხდება. სულ გარეგანი მოვლენები. იქ რაღაცა მესიზბრა, იქ რაღაცა მეზმანა, იქ ინტუიცია მესე მითხრა, მუდამ არის რაღაცა მცდელობა იმისა, რომ სადღაც მე მესმის თომას სინდრომი, რომ ხელი მოუკიდო. მაგრამ ეს არ არის ქრისტიანობა. უფალი საყვედურს ეუბნება თომას. საყვედურს ეუბნება. რწმენის ფენომენი, ქრისტიანული რწმენის ფენომენი სხვა რამეშია. როგორც კი შენ ცდილობ, რომ შენი რწმენა განიმტკიცო, რომ თუ შენი მოვლენები, საქმეები კარგად წავიდა, ესე იგი ღმერთი არის შენთან არის და კარგად ახართ. თუ არა, თუ ესე, თუ შენი გეგმის მიხედვით მოქმედებს ღმერთი შენ ცხოვრებაში და პლუს კიდე გამდიდრებს სასწაულებით, ხანიკ მოხდება რაღაცა, ხანიკ, ესე იგი შენ გწამს. და თუ არა, მაშინ არ აგწამს. ეს ქრისტიანული რწმენა გონია ჩვენ? ქრისტიანული რწმენა სად არის? ეს არის ცოცხალი ურთიერთობა ცოცხალ ღმერთთან. და ეს რწმენა ისეთი ძლიერია, რომ თავს რო გჭრიან, მაინც გწამს. უსამართლოდ რო გჭიან თავს, მაინც გწამს. მეტისაც ვიტყვი, გიხარია კიდევაც. რომ გეშველა და მიდიხარ იმასთან, ვინც გიყვარს. ეს არის ცოცხალი ურთიერთობა ცოცხალ ღმერთთან. ჩვენთან ეკლესიაში სწორედ აი ეს პრობლემაა ყველაზე მთავარი. იმიტომ რომ მივსდებთ რა იმას, რომ თუ არ იხილოთ სასწაულები არ აქწამსო და სხვა ადგილას უფალი ამბობს, ნათესავი ბოროტი და მემრუშე სასწაულს ეძებს. მემრუშე მოღალატეს ნიშნავს. სასწაულს ეძებს და არ მიეცემაო ის ნამდვილი ნიშანი ღმერთისაგან. ვისწავლოთ ნამდვილი სულიერი ცხოვრება. ჩვენ ეს არ ვიცით. ჩვენ ქართველებმა ეს 25 წლის განმავლობაში ეს გარეგანი წესების აღსრულება გავითავისეთ, რაოდენობრივად გამვრალდით, მაგრამ არსის დანახვა ცოცხალი თავით არ გვინდა. რას ნიშნავს ცოცხალ ღმერთთან ცოცხალი პიროვნული ურთიერთობა, ნამდვილი ლოცვა, ნამდვილი ძიება გულში ღმერთისა. ამის გაგება ცოცხალი თავით არ გვინდა. და იცით რატო? იმიტომ რომ იმ პირველს
მეტამორფოზა არ ჭირდება. ყველა დაინახავს სასწაულს და ყველა დაიღურება რელიგიურ განცდებში. ვაი რა კარგია და ღმერთი ჩვენთან არის. მაგრამ აი მეორეს ჭირდება მეტამორფოზა საკუთარი თავისა, იმიტომ რომ შეუძლებელია ღმერთს შეხვდეს შენში თუ შენ ნაბიჯ-ნაბიჯ, წვალებით, ტკივილით, საკუთარი თავის ცემითა და ტყეპით არ ცდილობ ქრისტეს დაემსგავს. ო და ქრისტეს დამსგავსება კიდო ჩემს მებოდადებო ძალიან რთულია. ჩვენ ყველას საკუთარ ტყავზე გვაქვს გამოცდილი. რწმენა ქრისტესთან ერთობა, მასთან ზიარება, მისი სიცოცხლეა. და კვლავ იოანე სახარებიდან ამონარიდი მე-6 თავიდან. ამინ ამინ, ანუ რა არის რწმენა კიდევ? ერთობა ქრისტესთან, მასთან ზიარება, მისით სიცოცხლე. ამინ ამინ გეტყვით თქვენ, რომელსაც რწმენეს ჩემი, აქ უნდეს ცხოვრებაი, ანუ სიცოცხლე საუკუნო, ანუ მარადიული სიცოცხლე. მე ვარ პური ცხოვრებისაი, მე ვარ პური ცხოველი, ანუ ცოცხალი, რომელიც ზეცით გარდა მოხვედ. უკვე თუ ვინმე ჭამდეს ამის პურისაგან არა მოკვდეს, არამედ ცხონდეს უკუნისამდე. აქ კიდევ ერთი ნიუანსია. იოანეს სახარებაში აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტია, რაც დანარჩენ სამ სინოპტიკურ სახარებებში ნაკლებად ჩანს. იოანე მახარებელს გადადებული არა აქვს ხვალისათვის და ზეგისათვის და გარდაცვალების მერე მარადიული სიცოცხლე და უფლის დაბრუნების მერე. იოანეს მარადისობა შემოყავს ჩვენს რეალობაში და ეს მის ყოველ სიტყვაში იგრძნობა. უკვე თუ ვინმე ჭამდეს ამის პურისაგან არა მოკვდეს, არამედ ცხონდეს უკუნისამდე და პური რომელი მე მივსცე ხორცი ჩემი არც, რომელსაც მე მივცემ ცხოვრებისათვის სოფლისა. თქვამათ იესო, ამინ ამინ გეტყვით თქვენ, უკვე თუ არა სჭამოთ ხორცი ძისა კაცისა და სვაცისხლი მისი, არა გაქონდეთ ცხოვრებაი თავთა შორის თქვენთა, ხოლო რომელი ჭამდეს ხორცსა ჩემსა და სუმიდეს სისხლსა ჩემსა, აქ უნდეს ცხოვრებაი საუკუნო, ანუ მარადიული სიცოცხლე. და რომელი ჭამდეს ხორცსა ჩემსა და სუმიდეს სისხლსა ჩემსა, იგი ჩემთანა დადგრომილ არს და მე მისთანა, რომელი ჭამდეს ჩემგან, იგი ცხონდეს, ანუ იგი იცოცხლებს ჩემს მიერ. ნახეთ, ჩვენ ვართ მაზიარებელნი. და რომელი ჭამდეს ხორცსა ჩემსა და სუმიდეს სისხლსა ჩემსა, იგი ჩემთანა დადგრომილ არს და მე მისთანა. ქრისტე არ ჩვენთან, ეს ნიშნავს, რომ ჩვენში მარადიული სიცოცხლე არის უკვე არის. და ჩვენ ამას უნდა ვგრძნობდეთ, აუცილებლად უნდა ვგრძნობდეთ. ვისაც ქრისტეს ისწამს, ის ქრისტესთანაა და ასეთი თავად ხდება მადლის წყარო. აი იოანე მახარებელი როგორ ამბობს მე-7 თავში. დადგა იესო და ღაღატყო და თქვა, უკვე თუ ვისმეს წყუროდის, მოვე딘 ჩემდა და სვამდინ. და რომელსაც რწმენეს ჩემი, ვითარცა თქვა წიგნმა. და ეს სიტყვები, რომელსაც მე ხშირად გიმეორებ, მდინარენი მუცლისა მისაგან, მუცელში იგულისხმება შუატანი, ანუ გულის ადგილი. მდინარენი მუცლისა მისაგან დიოდიან წყლისა ცხოველისანი, ანუ ჩვენი გულიდან გამომდინარეობს ცოცხალი წყლის წყალი. ესე თქვა და ეხლა ეს წყალი მართლა წყალი არ გვეგონოს, ესე თქვა სულისა მისთვის, რომელი მიღებათ იყო მორწმუნეთა მათ მის სამიმართ, ანუ სული წმინდაზეა საუბარი. ადამიანს, რომელსაც თავის თავში აქეს წყარო, საიდანაც დინარე მიედინება მარადიული სიცოცხლისკენ, შეუძლებელია ადამიანმა ეს არ იგრძნოს. გამორიცხულია, როგორ შენში ღმერთი ფეთქავს და ვერ გრძნობ. ქრისტიანი მადლმოსილია, იგი მადლს განიცდის, მასში მარადისობის განცდა ამ სოფელშივია. კვლავ იოანე ოღონდ მე-4 თავი, რომელმა სვას წყლისა მისგან, რომელი მე მივცემას, არა სწყუროდის უკუნისამდე, არამედ წყალი, რომელი მე მივცემას, იქნეს მის შორის წყარო წყლისა, რომელი ვიდოდის ცხოვრებად საუკუნოდ. ამის გამო ამბობს სწორედ სვიმონ ახალი ღვთისმეტყველი, ვინც თავის თავში აი ამ მადლის ფეთქვას ვერ გრძნობს, ის ჯერ ქრისტიანი არ არის. ის ადამიანი, რომელიც ეზიარება და მადლის მოქმედებას ვერ გრძნობს, ის ჯერ ქრისტიანი არ არის. თუ ადამიანი მრავალგზის ეზიარება და მრავალგზის ვერ გრძნობს მადლის მოქმედებას, მას ჭირდება თავიდან კატეხიზაცია, ანუ მას ჭირდება განსწავლა ქრისტიანობაში. მას ქრისტიანობა არ ესმის და ფიზიკურად არის, მაგრამ შინაგანად არ არის. მაგრამ აქვე ყოველთვის გავთხილებ, ხიბლი ადამიანის სუბიექტური განცდების სანდო არ არის. შენ შეიძლება გეგონოს რაღაცა ხდება, ემოციური ძორების შენში და სისხლის აჩრქოლება, გეგონოს მადლის მოქმედება. ამიტომ, როდესაც ადამიანს
აქვს ეს რაღაც სუბიექტური განცდა, იგი უნდა მთელი ეკლესიური სწავლების შუქზე განისაჯოს, დაზუსტდეს, შემოწმდეს და გამოცდილ ადამიანთან უნდა მოხდეს მისი განსჯა. საუკუნო მარადიული სიცოცხლე, იმიტომ რომ ეშმაკი არასოდეს არ მიგატოვებთ. საუკუნო მარადიული სიცოცხლე, სასუფეველი, სამოთხე, ეს სიტყვები, ეს მარადიული სიცოცხლის აღნიშნული ძალიან საინტერესოა და ჩემთვის, მაგრამ მე არა ვარ ფილოლოგი და რაღაც ესეთ ეტიმოლოგიურ ძიებას ვერ ვეწევი და მაგრამ ჩემთვის სამოთხე ყოველთვის არის მეოთხე სამებაში. ეს განცდა მაქვს. შეიძლება ეს არ არის სწორი, მაგრამ რაღაც ესეთი განცდა მაქვს. სამოთხე, მეოთხე სამებაში. ეხლა ეს რას ნიშნავს? ხშირად გვითხოვს ყოველი ცხონებული ადამიანი, რომ ყოვლადწმინდა სამების წიაღში ივანებს. აი მე მინდა წაგკითხოთ ამონარიდი იოანეს მე-14 თავიდან. სადაც ეს ჩანს. რქვა იესო, უკვე თუ ვისმე უყვარდე მე და სამოთხეზე რატო ლაპარაკობთ გახსოვთ, ხარ დაგავიწყდათ, დიდი ხანი გამომივიდა საუბარი. ჩვენი დაბრუნების შესაძლებლობას მიმოვიხილავთ. რა უნდა გავაკეთოთ, რომ დაუბრუნდეთ სამოთხეში? ეს ძალიან მნიშვნელოვანია და რა არის სამოთხე? ესეც ხო უნდა გვესმოდეს, ხო? სამოთხე ხანდახან ადამიანს რაღაცა გონია და კონკრეტულად ვიცით რა არის სამოთხე. აი ეს არის, რასაც წავიკითხავ. მეოთხე იყო სამებაში. რქვა იესო, უკვე თუ ვისმე უყვარდე მე, სიტყვანი ჩემნი დაიმარხეს და მამამანცა ჩემმან შეიყვაროს იგი. მამა ღმერთზეა საუბარი უკვე და ნახეთ და მოვიდეთ ვინ? მამა ღმერთი სამყაროს შემოქმედზე. ძე ღმერთი სამყაროს შემოქმედი, ასე ვის მოსვლაზეა, რომ წარმოვიდგინოთ. მოვიდეთ მისსა და მისთანა დავადგრეთ. ანუ რომელიცაც უყვარს ქრისტე და მის სიტყვებს აღასრულებს, მამა და ძე მოვა შენთან, შენში. აი ამ პატარა არსებაში, გული ხო, გაგვიგია, გული ისეთია, რომ თელ ჯოჯოხეთსაც დაიტევს და სამოთხესაც დაიტევს. მაგრამ მარტო მამა და ძე არა. მე ვკითხო მამასა ჩემსა და სხვაი ნუგეშინის ცემელი, ანუ სულიწმინდა. მოგივლინო თქვენ, რაითა თქვენთანა დაადგრეს უკუნისამდე. ანუ სულიწმინდაც ასევე, ანუ ყოვლადწმინდა სამება დიადი ღმერთი, საშინელი ღმერთი თავის იდიადით მოდის და მკვიდრდება ჩვენში. ანუ ნუგეშინის ცემელი სული იგი ჭეშმარიტებისა და აქ არის ძალიან საინტერესო სიტყვა, რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ სული წმინდა რომ მოვა ჩვენში. სული იგი ჭეშმარიტებისა, რომელიც სოფელსა ვერ ხელეწიფების მოღებად. ანუ ამას სოფლის სული მას ვერ იღებს, ვერ ხედავს. რატო ვერ იღებს? რამე თუ არ ახედავს მას. და აი აქ არის სიტყვები, რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ასე იგი არ ახედავს მას, არცა იცის იგი. ამ სამყარომ არ იცის სული წმინდა ღმერთი. ხოლო აი რა არის მნიშვნელოვანი, ხოლო თქვენ ჩვენ გვეუბნება, იცით იგი. რამე თუ თქვენთანა არს და თქვენთანა იყოს. ესე იგი ჩვენ უნდა ვიცოდეთ წესით სული წმინდა ღმერთი, და იგი არის ჩვენთან და ჩვენთანა იყოს მარადიულად. ესე იგი ადამიანი შეიძლება ამას ვერ გზნობდეს და ქრისტიანად იწოდებოდეს. ხედავთ რა დღეში ვართ ჩვენ. ხედავთ რა მდგომარეობაში ვართ ჩვენ. სოფელი ესე არ ამხედვიდეს, მე ხა თავის თავზე საუბრობს. სოფელი ესე არ ამხედვიდეს მე. ხოლო თქვენ მხედავთ მე. ჩვენ ხედავთ ქრისტეს. აქ ხორციელ ხედვაზე, აქ ზეღმერთზეა საუბარი და ხორციელი თვალით ხედვაზე ხო არ არის? ხორციელი თვალი სინათლეს ხედავს. ყური ბგერებს აღიქვავს. ხელი შეხებას და ასე შემდეგ. ანუ ჩვენი ხუთი გზნობა სენსორებია, რომელიც მატერიალურს აღიქვავს. ანუ ღმერთის ხედვა სხვანაირად ხდება. ხედავთ ჩვენ ღმერთს. სოფელი ესე არ ამხედვიდეს მე, ხოლო თქვენ ხედვიდეთ მე. რამე თუ მე ცხოველ ვარ და რატომ ხედვი? რატომ უნდა მხედავდეთო? ნახეთ რას ამბობს. მე ცხოველ ვარ, ანუ მე ცოცხალი ვარ. დღემდე მეუნებით ხოლმე. გამავალ თქვენგან გავიგე ღმერთი ცოცხალია. დალოცულოთ, თქვენი წინ დაწერილი გაჟღენთილია, ძველი და ახალი აღთქმა. რას ნიშნავს შემგან გაიგეთ? იმიტომ უნდა მხედავდე მე, რომ მე აბსტრაქცია კი არა ვარ. მე იდეა კი არა ვარ. მე რაღაც გამოგონებული კი არა ვარ. მე ცოცხალი ვარ. ცოცხალი და თან ღმერთი ყოვლის შემძლე, თან ცოცხალი, თან ვეძებ შენთან ურთიერთობას, ისე რომ შენი თავისუფლება არ შევღალო, თან მიყვარხარ. და შენ ამბობ რომ ვერ ამგზნობ, ესე იგი რაღაცაშია საქმე. ხოლო თქვენ ხედვიდეთ მე, რამე თუ მე ცხოველ ვარ და თქვენცა ცხოველი იყვნენ.
ანუ მე თუ ვერ ხედავ შენ ღმერთო, რომელიც ხარ ცოცხალი და დიადი, იმიტომ რომ მე არა ვარ ცოცხალი. ბიოლოგიურად კი, მაგრამ როგორც ადამიანი არა ვარ ცოცხალი. ამიტომ მეუბნება, მე ცოცხალი ვარ, ამიტომ უნდა მხედავდე და შენცაც ცოცხალი უნდა იყო. და მაშინ დამინახავ. აი ესე დროს მას დღესაშინა სცნათ თქვენ, ანუ მიხვდებით, შეიმეცნებთ, რამე თუ მე მამისა ჩემი სათანა და თქვენ ჩემთანა და მე თქვენ შორის. ნახეთ, ყოვლადწმინდა სამება და ჩვენ როგორ ავართ ერთად. უფლის ამ სიტყვების მიხედვით. აი ჩვენი სამშობლო. კიდე აგრძელებს იოანე მე-17 თავში. გკითხავ ყოველთათვის, ანუ მამას ეუნება, ყველასათვის, ანუ თითოეული ჩვენთაგანისათვის. რომელთა რწმენეს სიტყვითა მათითა ჩემდა მომართ. ანუ ჩვენზე საუბრობს, ანუ ყველასთვისო, რომლებმაც ირწმუნეს მათით, ანუ მოციქულების მიერ, ვინც ირწმუნეს, იმათთვის გეუნებიო მამაო და გევედრები, მათთვის, ვინც ირწმუნა მოციქულების მიერ. რას ევედრება ჩვენთვის? რაითა ყოველნი ერთ იყვნენ, ვითარცა შენ მამაო, ჩემდამო და მე შენდამი, რათა იგინიცა ჩვენ შორის ერთ იყვნენ. ანუ ჩვენ ყველანი ერთნი ვიყოთ, მაგრამ მათში, მამასა, ძესა და სულიწმინდაში. და მე დიდებაი, რომელი მომეცმე, მივცემად. ნახეთ, რაზეა საუბარი? დიდება. ანუ ადამიანური ბუნება გაანდიდდა ქრისტეში, ხო? და აი ეს დიდება მინდა რომ მივცემათო. ანუ ჩვენ იგივე დიდება დაჯდა მარჯვენით მამისა და მინდა რომ თქვენ ჩემთანთან იყოთ. რომელი მომეც მივცემად, რათა იყვნენ ერთ, ვითარცა ჩვენ ერთ ვართ. მე მათ შორის, შენ ჩემთანა, რათა იყვნენ სრული ერთობითა. მამაო, რომელნი ესე მომცენ მე და ეს ჩვენთვის ანუგეშო სიტყვები, მნებავს ღმერთის ნება, რათა სადაც მე ვიყო. იგინიცა ჩემთანა იყვნენ, რათა ხედვიდან დიდებასა ჩემს. აი ეს სიტყვები, ეს რა სიტყვებია, იცით? ამ სიტყვებით ჩვენ აქ არა ვართ. ჩვენ ახლა როცა ვსაუბრობთ და თუ ამ სიტყვებს გულით უსმენთ, ჩვენ აქ არა ვართ, ჩვენ ზეცაში ვართ. ეს ჩვენი შინაგანი მდგომარეობაა. მაგრამ ვაი ჩვენ რომ ამას ძალიან მალე ვკარგავთ, როგორც კი გავდივართ და ამაო სოფლის ამაოებაში ჩაზირულნი ვკარგავთ და ის რაც მხოლოდ კბილის ჯაგრისის დონეზე უნდა იყოს ჩვენთან მოკარებული და გულში მას ადგილი არ უნდა გქონდეს. ყველაფერი რაც გვაქვს ამ ცხოვრებაში, სახლი, კარი, ნებისმიერი რაღაცა რაც გვაქვს, რაც გვჭირდება, ყველაფერი ჩვენს გარეთ ასხეულს უნდა ეხებოდეს. გულში მას ადგილი არ უნდა, გულში არ არის არც სახლის, არც კარის, არც ფულის, არც ძალაუფლების, არც ჯანმრთელობის, არც მანქანის, არაფრის ადგილი ჩვენ გულში არ არის. ჩვენს გულში მხოლოდ ღმერთის ადგილია და მოყვასის სიყვარულის. ხოლო ყველაფერი ჩვენს გულშია და მოყვასის სიყვარული, მოყვასადმი ერთგულება და ღმერთი გარეთ არის. გესმით, ჩვენ ყველაფერი უკუღმა გვაქვს. ეს არის სერიოზული პრობლემა. არადაუფალი გვეუბნება, სადაც მე ვარ, მინდა რომ ესენი ჩემთან იყვნენ. აი ეს არის ჩვენთვის არსი და ჩვენ ამით ვარ ზეცაში უკვე აქ მყოფნი. ესაა ქრისტეს ჭეშმარიტი მოწაფეობა. მაგრამ ეს რომ რეალიზდეს, ჩვენ გვჭირდება შინაგანი ცხოვრება. და აი, მათე მახარებელთა როგორ ამბობს, დღესაც ამოვიკითხეთ თუ არ ვცდები. რაჟამს ილოცვიდე, შევედ საუნჯესა. ზოგს მაინდა-მაინც ეს ფიცრული გონია და რაღაც მკელია გონია თუ სენაკი, არა. ეს პირველ რიგში ეს არის, რაჟამს ილოცვიდე, შევედ საუნჯესა შენსა და დახაშ კარი შენი და ილოცე მამისა შენისა მიმართ ფარულად. შიგ თუ არ შევედით და იქ თუ არ ვისწავლეთ შესვლა, არც წირვა იქნება ჩვენთვის წირვა, არც ზიარება არ იქნება ჩვენთვის ზიარება, არც ლოცვა არ იქნება ჩვენთვის ლოცვა, არც უფლის ცნებების აღსრულება არ იქნება ჩვენთვის ცნებების აღსრულება და ყველაფერი რასაც ვაკეთებთ. წირვა, ლოცვა, დაუჯდომელი პარაკლისი, იესოს ლოცვა, მოყვასის დახმარება, კეთილშობილი, ყველაფერი იქნება ხიბლის წყარო. რატო? მე ვაკეთებ. მე როგორ? რაც მე ციკეთეს ვაკეთებ, უფრო გავიბღინძები. მე ვარ. დაბა როგორ? შიგნით და ხოლო შიგნით რო შეხვალ. აი რას დაინახავ. შიგნით შეხვალ და დაინახავ რომ ადამის შვილი ხარ, რომელსაც ღმერთთან ყოფნის უნარი, ყველაფერს უნარი გაქვს. მაგრამ ღმერთთან ყოფნის უნარი არა გაქვს. ყველაფერს აკეთებ, მაგრამ ქრისტეს ვერ გავხარ. არდა რომ გარდაიცვლები. თავარი ეს არის. ამიტომ შიგნით ყოფნა და იქ უფალთან ერთობის მცდელობა და მცდელობა მას დაემსგავს. ამ შემთხვევაში თუ ასე შევხედავთ ჩვენ ცხოვრებას,
შინაგანად განვისწავლებით და ეს განსწავლა ხდება თავად ღმერთის მიერ, როცა ხშირად გვითქვავს, აი იოანეს მე-14 თავი ისევ. ნუ გეშინის მცემელი იგი სული წმინდაი, რომელი მოავლინოს სახელითა ჩემითა მამამან, მან გასწავლოთ თქვენ ყოველი და მოგახსენოთ თქვენ ყოველი რაოდენი გარქუ თქვენ. რაც ქრისტეს ნათქვამი აქვს, აი ეს ყველაფერი თუნდაც სახარებიდან ამოღებული. ყველაფერი რაც ქრისტეს ნათქვამი აქვს. ადამიანი ამას ვერ იგებს. თუ გარედან გესმის და შიგნიდან სული წმინდა ღმერთმა არ გასწავლა და ეს სწავლება შინაგანი და გარედან მოსული სრულ თანხმედრაში არ მოვიდა. ამიტომ ამბობს უფალი, შინაგანი სწავლება და შინაგანი სწავლება ვერ მოხდება თუ არ დავიწყებთ კიდევ ერთხელ შინაგან ქრისტიანულ ცხოვრებას. ადამი განიდევნა და ამით დავასრულოთ, რადგან დაარღვია ფასეულობათა იერარქია. რა იერარქია ეს? ადამა იცოდა ეს და დაარღვია. ჩვენ არ ვიცით და უნდა გავიგოთ. ჯერ ღმერთი, ეს არის ფასეულობათა იერარქია. ღმერთი და მერე ყველაფერი სხვა. ანუ ის კი არა რომ ღმერთი პირველი, მეორე ოჯახი, მესამე ან მეორე სამშობლო წესით ესე უნდა იყოს. მესამე ოჯახი, მერე ცოლი, შვილი, მერე ბიზნესი, მერე ფული, მერე ბოლოს სადღაც ჯანმრთელობა შეიძლება იყოს, ხო? თუმცა ჩვენ ყველაფერი პირიქით გვაქვს ხოლმე. მაგრამ ასე რომ ჩამოწერო მე ადრეც გითხარი, ღმერთი პირველ ადგილზე ნიშნავს რომ ქრისტიანი არ ახარ. ქრისტიანმა ღმერთი პირველ ადგილზე როგორ უნდა დასვა? შეიძლება ღმერთს ადგილი მიუჩინო. ფასეულობათა იერარქია არის ესეთი. ღმერთი, რომელსაც ნომერი არ აქვს და მე ყველაფერი დანარჩენი უსასრულოდ ქვემოთ. აი ეს იერარქია, ფასეულობათა ეს იერარქია დაარღვია ადამა. და აი ეს იერარქია ჩვენ უნდა აღვადგინოთ ჩვენში. და ეს მოწოდება, აი ქრისტეს მოწოდება როგორია, რომ ეს კარგად პრაქტიკაში განვახორციელოთ. ეს მათემახარებლის მე-6 თავი. ეძიებდით პირველად სასუფეველსა, სასუფეველი ღმრთის სასუფელი არის თავად ღმერთი. ამას მამები განმარტავენ. ეს არის თავად ღმერთი. ეძიებდით პირველად სასუფეველსა ღვთისასა და სიმართლესა მისა და ესე ყოველი, ანუ მიწიერი ყველაფერი დანარჩენი შეგეძინოთ თქვენ. შეგეძინოთ ნიშნავს იმიტომ რომ ღმერთმა იცის შენ რა გჭირდება გარდა ღმერთისა. შენი თუნდაც ბიოლოგიური არსებობისათვის. აი ეს ცოდნა თუ გაცოცხლდება ჩვენში, ჩვენში აღდგება რა ფასეულობათა ეს სწორი იერარქია, ჩვენ დავბრუნდებით სამოთხეში. მაშინ ჩვენი აქ ყოფნა იქნება გამართლებული, იმიტომ ჩვენ აქ იმიტომ ვართ ამდენი ხანი თუ დაგტანჯეთ კიდე მე ამდენი ლაპარაკით რომ ჩვენ დავბრუნდეთ, ხო? სწორი ცხოვრების შემთხვევაში ჩვენ დავბრუნდებით. თუ სწორად არ ვიცხოვრებთ და არ გავიგებთ ქრისტიანობას, ერთხელ და სამუდამოდ არ გადავწყვეტთ, რომ ქრისტიანობა არის ეს და არა რაღაც სხვა, რომელსაც ვიგონებთ, მანამდე ჩვენი დაბრუნების დაწყებაც კი არ მოხდება. ღმერთი შეგვეწიოს და ყოველი წმინდანის დაწყებული ადამიდან, რომელიც დღეს სასუფეველშია, ყოველი წმინდანის ლოცვით ღმერთი შეგვეწიოს და მათი დახმარებით ღმერთი შეგვეწიოს და რომლებიც ელოდებიან, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ელოდებიან, არ შედიან სულ დიდებაში მანამ სანამ ყველანი ერთად არ შევალთ, ყველა წმინდანის ლოცვით ღმერთი შეგვეწიოს, რომ ჩვენ დავინახოთ სწორი სულიერი ცხოვრება, დავიწყოთ ეს სულიერი ცხოვრება, რომ დაიწყოს ჩვენი დაბრუნების პროცესი ჩვენ სამშობლოში. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.